არ არსებობს თემა, რომელზეც ასტროლოგიაში საუბარი არ შეგვიძლია. მითი და რეალობა ხშირ შემთხვევაში ერთმანეთს არ ემთხვევა. ასევეა ცნობილი გამოთქმა თეთრ ცხენზე ამხედრებულ პრინცთან დაკავშირებით. ასტროლოგი სოფია ბზეკალავა ამბობს, რომ ასტროლოგიური გადმოსახედიდან ეს სიმართლეს არ შეესაბამება. დასტურად 12 ფსიქოტიპი სახლდება. შესაბამისად, ზოდიაქოს ნიშნებს სხვადასხვა კრიტერიუმები აქვთ. აღმოჩნდა, რომ ქალი ვერძი ურთიერთობაში პირველ ნაბიჯს თავად დგამს. ამასთან ერთად ის მოუთმენელია. ამიტომაც მნიშვნელოვანია ვერც ქალს მამაკაცმა არ ეთამაშოს. ვერც ქალს არ მოწონს გაუბედავი მამაკაცები. ხშირ შემთხვევაში ისინი ეგრეთ წოდებული ცუდი ბიჭებით იხიბლება. თავისუფლების შეზღუდვას კი ვერ ეგუება. კუროქალი გაწონასწორებული ადამიანია. ამიტომაც აჩქარება არ უყვარს. მას გვერდით ასეთივე გაწონასწორებული და მეუჯახე ადამიანი სჭირდება. ура кали ძალიან კარგად უნდა დააკვირდეს პარტნიორს და შეისწავლოს იგი უნდა იგდოს რომ მისგან სტაბილურ ესე ვთქვათ ენერგეტიკას იღებს და მხოლოდ ამის მერე იღებს გადაწყვეტილებას кали куро ძალიან ძნელად ახერხებს საკუთარი გზნობების ესე ვთქვათ აფიშირებას მას აუცილებლად ჭირდება დრო აუცილებლად ჭირდება რაღაც კარკული გამოცდილება საიმისოთ რომ დარწმუნდეს რომ ადამიანი უყვარს თავისი ბუნებით მრავალმხრივი ტყუპები ურთიერთობას ხშირად განქორწინებით ასრულებენ. ტყუპქალს სხვადასხვანაირი ტიპის მამაკაცი მოსწონს. მისთვის იდეალურია მეორე ნახევარი, რომელიც მის აზრს იზიარებს და რომელთან ერთადაც მოგზაურობა შეუძლია. კირჩხიბი ქალი იდეალურ დედად მიიჩნევა. ის თავიდანვე მოწოდებულია ოჯახისთვის. ამიტომაც როგორც მეუღლე ის იდეალურია. მეორე ნახევრად სჭირდება მამაკაცი, რომელიც ლიდერი იქნება. რაც შეეხება ლომის ზოდიაქოს ნიშნებს ნიშნის ქვეშ დაბადებულ ქალს. ის მართლაც ეძებს თეთრ ცხენზე ამხედრებულ პრინცს. ლომის ზოდიაქოს ნიშნით დაბადებულ ქალებს გვერდით სჭირდებათ, რეალურად მართლაც სჭირდებათ თეთრ ცხენზე ამხედრებული პრინცი, არა იმპერატორი. ყველაზე კარგი ვარიანტია მეფე. იმიტომ რომ თავად ლომი თავს გრძნობს როგორც დედოფალი, აქედან გამომდინარე მას სჭირდება აუცილებლად ისეთი მამაკაცი გვერდით, რომელიც ფლობს კარგ სოციალურ სტატუსს, გამოირჩევა სიმამაცით, ვიზუალურად კარგად გამოიყურება, არის ძალიან ხელგაშლილი, იმიტომ რომ ლომი ქალი ვერიტან ზუმს და ეკონომიურ მამაკაცებს. აქედან გამომდინარე ლომი ქალის გულის მოსაგებად ძალიან სერიოზული მომდომება დასჭირდება ნებისმიერ მამაკაცს. ქალწული ქალი პრაქტიკული და რეალისტია. სიყვარული ში ყველაფერს აკონტროლებს. მისთვის მნიშვნელოვანია გვერდზე ფინანსურად უზრუნველყოფილი მამაკაცი ყავდეს. გადამეტებული რომანტიზმი კი არ სჭირდება. სასწორი ქალი კირჩხიბის მსგავსად კარგი დედა და მეორე ნახევარია. მას შეუძლია ნებისმიერ მამაკაცს მოერგოს. აღსანიშნავია, რომ სასწორის ნიშნის ქვეშ დაბადებული ქალები ყველა ასაკში თავს განსაკუთრებით უვლიან. მორიელ ქალს თავისი რთული ხასიათის გამო მეორე ნახევრის პოვნა უჭირს. ის მაქსიმალისტია. ამიტომაც თუ იგივეს ვერ მიიღებს, შურის მაძიებელი ხდება. ძლიერი ხასიათის მქონე მამაკაცები კი ყველაზე მეტად იზიდავს. მშვილდოს ანქალს, როგორც აღმოჩნდა პირველ რიგში, მეგობარი სჭირდება მეუღლის და პარტნიორის სახით. მას აუცილებლად სჭირდება მამაკაცი, რომელიც იქნება მისთვის თავისებური მასწავლებელი, იქნება მისთვის ავტორიტეტის, ძალიან აფასებს ავტორიტეტულ მამაკაცებს, მამაკაცებს, რომლებსაც საზოგადოებაში სტატუსი გააჩნიათ, მისთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ყავდეს გვერდით მეორე ნახევარი, რომელთან თაც იმოგზაურებს, იღეთ იალებს, იმიტომ რომ შვილდოსანი მოგზაური ნიშანია და ეს არც ქალბატონების შემთხვევაში არ გახლავთ გამონაკლისი. ქალი შვილდოსანი ძალიან იდეალისტია, მას შეიძლება ძალიან გააიდალოს საკუთარი საყვარელი მამაკაცი, მიაწეროს მას ძალიან ბევრი თვისება, რომელიც ამ უკანასკნელს რეალურად არ აქვს. და ამის მერე შეიძლება პირიქით იმედი გაუწროდეს, როცა აღმოაჩენს, რომ ამ ადამიანსაც თურმე ნაკლი ქონია. ამიტომაც ხვდებით შვილდოსნებს შორის ძალიან ბევრ დანგრეულ ოჯახს და შესაბამისად შვილდოსნებს ურჩევდი, რომ ამ კუთხით გამოიჩინონ წინდა ხედულება. კის ზოდიაქოს ნიშნის ქვეშ დაბადებული ქალი ამბიციურია. მორიელთან ერთად ისიც რთულად პოულობს მეორე ნახევარს. ის წარმატებულ მამაკაცებს აფასებს. მერწყული ქალისთვის თავისუფლებაა მთავარი. ოფიციალურობას დიდ ყურადღებას არ აქცევს. შულდოსნის მსგავსად მასაც გვერდზე მამაკაცი მეგობარი სჭირდება. პარტნიორის შერჩევისას ხასიათის გამორჩეული თვისებები პრიორიტეტულია. და ბოლოს, თევს ქალს შეუძლია საკუთარი ინტერესი პარტნიორის ინტერესებს შესწიროს. მას გვერდზე გამორჩეულად ძლიერი მამაკაცი სჭირდება.